ჩვენ ვიმყოფებით ჩვენ სადემონსტრაციო ბიოენახში, სადაც მიმდინარეობს სხვა ფორმირება. და დღეს ვისაუბრებთ ვაზის სხვა ფორმირებაზე. გეტყვით, რომ ვაზის გასხვლა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება ვენახში. გარდა მცენარის სხვა ფორმირებისა და ის მოსავლიანობისა, რაც დამოკიდებულია მასზე, ასევე კარგი ინდიკატორია ხოლმე მავნებელების კუთხით. სხვლის პერიოდში კარგად ჩანს ხოლმე გამოკვეთილად მავნებლის მოზამთრე ფაზები, რომლებიც ჩვენ დავაფიქსირეთ ვენახში. კონკრეტულად ეს იყო ფარიანები და სხვადასხვა მავნებლის სხვადასხვა ფაზები, რაც გვეხმარება შემდგომში სწორად დაუგეგმოთ წამლობები და მავნებლებთან ბრძოლის ღონისძიებები. ეს კონკრეტულად რაზეც საუბარი ქონდა, აი ეს ფარიანების ძველი დაზიანებაც ზედვი არის, რომ ნახოთ, და არის კიდევ პრობლემა, რომელიც გულში არის გავლელები, რომელიც გახვრეტილია. ეს უკვე სხვა მავნებელი არის, სხვა მავნებლისგან არის დაზიანებული. მოახდენთ ამის დიაგნოსტიკას, ნიმუშების წავიღებთ, ლაბორატორიულად შემოწმდება დაზიანების ფორმის მიხედვით ამოეცნობა და შემდეგ დაგვეხმარება მავნებლების წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიების დაგეგმაში საჭირო ბიო ინსექტიციდის შერჩევაში, რომელთაც მოახდენთ მერე წამლობის ჩატარებას. წელს რომ დავა კონკრეტოს, წელს მოგწევს მოსავალს, შემდეგში უკვე სამომავლოდ, ანუ მეორე წლისთვის უკვე ამ რკაზე გაიზრდება, აქედან წამოსულ ახალ რკაზე გაიზრდება, ეს ძველი მოიჭრება. ეს ახალი.